vizite da imate reforma, da tako da ću iz reforma, ali mlađa je vaše. Центри за алзат мишнолован за алисхмева сецева, на то са да еврокавши тан дакав шире бит сакартолос мосахлеобис информиребулобис адацнобадобис амаглеобис сакмеши. Дрес чуен гао пормет уртиргагебис меморандуми, ба сакартолос тавдаци са министрова меморандумис парглебши, мишнолованат да учерс вхарс, და ხელშეუწყობს ცენტრის საქმიანობას. საინფორმაციო ცენტრი ახორციელებს მრავალ ღონისძიებას თავდაცვის სამინისტროსთან ერთად. დღეს გაფორმებული მემორანდუმი იმედი მაქვს, რომ ხელშეუწყობს ჩვენ საქმიანობას და ჩვენ ერთობლივად დავგეგმავთ მრავალ ღონისძიებას, რათა საზოგადოებას კიდევ უფრო ინტენსიურად მივაწოდოთ ინფორმაცია თავდაცვის სექტორში მიმდინარე რეფორმების შესახებ. თავდაცვის სექტორში მიმდინარეობს ძალიან წარმატებული რეფორმა, რაზეც საჭირო არის საზოგადოებასთან დიალოგი და საბოლოო ჯამში ეს ძალისხმევა აუცილებლად წარმატებული იქნება და ხელშეუწყობს საქართველოს. Nato și cați vreau să